ყველას, მოგესალმებით თქვენ ალექსანდრია და მე დღეს ვთამაშობ Minecraft-ს. გადავხვდეთ აქედან იქ, იქ, ხო. დიდი ბოდიში ცოტა დიდი ხანი არ ვდებდი ვიდეოებს, ახლა მინდოდა რაღაცა იქითა ქვეყანაში გამომგზავრო, მაგრამ მაგრად დამეზარა და ძალიან ბევრი მასალა დავკარგი შემთხვევით. ანუ ვიღებდი რა, ანუ ვთამაშობდი რა Minecraft-ს და უცებ რაღაცამ გამიჭედა ლავაში ჩავარდი. ანუ ისე ჩემ გვერდით იყო საერთოდ ლავა. გამიჭედა რა უცებ თამაშმა და ეგრევე ლავაში გადამაგდო. აი ამ ლავაში. ჯერ კიდევ მითხოვით როგორ გადავრჩი, ესე ვარდები და უცებ ხო ამოვწურე და გადავყარე რა ეს ნივთები. ამ ნივთების გადაყრა მოვასწარე ერთ-ერთი. ნუ რაღაცები მე დავაკრაფტე ეხა დავამატე რაღაცები. მაგალითად ეს Big Emerald Sword-ით მომიკლეს. ამიკლეს რა გამინადგურეს და ორი ცალი ბუტილკა მქონდა და ერთი ბუტილკა დამიტოვეს. ბოროტი ხალხია. კანალიზაცია უნდა გავიყვანო შორს. გავზარდოთ ჩვენი კანალიზაცია. ტრუბები დამრჩა, აგერაა ჩემ ტრუბები. ტრუბები აქაა, ერთი ტრუბა. ერთი ცალი უნდა ჩავიყვანოთ აი იქ. ხო, აგერ მიდის ჩვენი ყველაზე ცუდი, სადაც ყველაზე ცუდი სუნია და ძალიან ბევრი რკინა, ეგაა კანალიზაცია. მყარს აქ, მაგრამ მყარს. ტრუბები გავუკეთე, მაგრამ ტრუბები რას გადამარჩენს? სუნია, ეს კი არაა, კაკაშკა. ფუ, აი სულ ვაკეთებ კაცო. ფუ, წყალში ჩავარდი კანალიზაციაში. კანალიზაციაში. ფუი, მე ისევ ჩავარდი. არა. მიშველეთ, თუ არა, მიშველეთ, კანალიზაციით დავისვერე. კანალიზაციის წყლით დავისვერე. ფი, ეხლა მოიცადეთ, გაბევრდება აქ წყალი და ესე განმთავრდება, ეს გაბევრდა. აი ეს დარჩება მოიცადე გაბევრდება. აჰა. ფუ, კანალიზაცია, ფუ, გული მერე კანალიზაციაზე ალერგია მაქვს კანალიზაციაზე. მომშორდით, კანალიზაცია. ერთი, ორი, სამი, ხუთი. ამის მოქს. ქუდი იყოს. სად გამომგზავრო? ორი საშუალება აქვს, ენდერ პერლები სულ დავკარგე. მაგრამ ყველაფერი დაკარგული არაა. დაიტან სვორდი არ დამიფერა. მოკლე ზომბიები. ო, სტაფილო. ამითი მე შემილია სტაფილოები შევჭამ. მოდი სტაფილოებს განვთავ. ეგ იქნება ჩემი სტაფილო, დავთე ზილი. ესე მჭირდება გავზარდოთ ჩვენი სტაფილო, ესა ჩვენი სტაფილო. აი რა. აჰა, რამდენი სტაფილო მომცა? ო. ერთი სტაფილოთი ძალიან ბევრს მივიდა. აჰა და აჰა. სტაფილოები უნდა ვჭამოთ. კარტოშკები არ მომცა კიდე კაი. კარტოშკა რა და გიშავეთ, კარტოშკებო, მთელი დღე გეძებდით, კარტოშკა რა და გიშავეთ, მე სტაფილო მაქვს, ზომბებთან ვომობდი, არ მეშინოდა და აღმოვაჩინე ერთი სტაფილო. პიკ. მოდი ეხლა ვისწავლოთ ჩვენი სროლები. ჩდა. აქ ობობები მჭირდება. აბა სადა ხართ ობობებო, ყველას ამოჰკლავთ, მუშტებით და გამარწყებთ. მუშტაეთის პარკში წაგიყვანთ და ცემით გაგტყიპავთ. სადა ხარ აბა? დეგენერატო. აქა ხარ? მოკვდი. ხო გითხარი მუშტებით და გამარცხებ მეთქი, აა მოკვდი. აა მოკალი. აა კაცები მუშტებით ომობენ. აა. ჩო. ჩო ხუიაბიეთ. დავახვიოთ ამ ადგილიდან. ნიამ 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 დავახვიოთ ამ ადგილიდან სიცოცხლეები უნდა გავამთელო. ჩო. აჰა, ზომბი მასტერ. ხობეში გავიჩედები, შენ და გამარცხებ, თავზე გადაგახტები. ო, ერთიუდარი და მოკვდა. კაი, მოდი, იპოვოთ. ერთი იქ აი იქ მოვდის, მოკვდი. აი, last teleport არ შემიძლია. Teleport. რა? არ მაქვს მაგის უფლება, მაშინ disable თუ delete იყოს. ანუ თქვენ არ გაქვთ ამის გამოყენების უფლება, სამაგიეროდ ხო წავშალე. კაკაშკები. უი. მოიცა, მეგონი აქ რაღაცა კ, ყ, რ, ბ, ო, მა, მ, ხ, მ, ბიგ. ჰომე. ჰომე. არა, ეს არ მინდა აქ. ერთი იყოს ეს. ნული, всё. Confirm. ეს აქვე ახლოს იქნება. მოდი ახლა მივალთ იმასთან, მარტივად მივალთ, იმიტომ რომ ნახეთ. მარკერი იქაა და ჩვენი მარკერი კიდევ აქ რაღაცაა. მე. ეს და ჰომე დავაწერო. Big home რატო დავაწერო ვერ გავ. ნუბი ხო არ. სადღაც აი იქ, სადღაც ვისატაზე იქნება. რამელიმე სიმაღლეზე იქნება, რომელიმე სიმაღლეზე. არა, ახლა ჩავარდები. ჩო. ჩო. უი მისვანი. ჩემი იქამდე მანქანა დამჭირდება და კრეატივ რეჟიმშიც ვერ გავალ. ფუი, მე სად დავდგე ეგ მარკერი? ბი მარკერი. და ორი მარკერი საშუალება მაქვს, მაგრამ მერჩევ Alex vs Zombies Water. აა, მოკვდი, მოკვდი. ნუბიკ. ე მის ე მისუნე გამომსუნე. უი, სტაფილოების ფერმა მაქვს, შემიძლია ესენიც გავამრავლო. მარტივი საშუალებაა ამების გამრავლების. უი, დებილი. კარგი, ჩვენი დნკ არის აი იქ შენახული. ჩო. კარგით. ჩვენ და კარგით, კარგით, კარგით. კაი, ჩვენ დაგვჭირდება რამე, რაც დაგვეხმარება მოძებნაში. Golden but usual. კაი, აქ არაფერი არ მაქვს ისეთი. არა. პულემიოტები მექნება მალე. ალაჰუ აქბარ, bitch. ტელეპორტ. ო, მაგარი ვარ ტელეპორტაციაში. ტელეპორტ! მაგარი ვარ. მაგრამ ვაკეთებ ტელეპორტაციებს, მაგრამ მტერი აქ არ არის. გამოდის. აა, იქით წავალ და უკან მოვალ. საერთოდ Minecraft-ი open world-ია. აი ეს მიკვირს, Minecraft-ი open world-ია და აი ამ ხელა აი ესეთი Minecraft-ი, აი ამ Minecraft-ის შექმნას რამდენი ხანი სჭირდებოდა კი მიკვირს. აღა Assassin-ის შექმნას გაცილებით უფრო ნაკლები ხანი დასჭირდებოდა, იმიტომ რომ ნახეთ. აი რაშია მიზეზი, ანუ იქ რაღაცა ადგილებში საერთოდ არ გიშვებენ და ანუ Minecraft-ში კი ყველგან შედიხარ, სადაც გინდა გადიხარ. გინდა მოკვდი, თავიდან გაცოცხლდი, კრეატივი რეჟიმია, survival რეჟიმია, მოდების ჩაყრა შენ შეგიძლია, შენი გადასაწყვეტია რაზე ითამაშებ. რეალიზმზე თამაში შეგიძლია და ასე შემდეგ მილიონი რაღაცა და ეხლა Minecraft-ის შექმნას უფრო დიდი ხანი არ დასჭირდებოდა. თან კიდევ ამ ბოლო დროს დაამატეს რა, ანუ ახალი სერვერები და ვერსიები უფრო სწორად დაამატეს და ანუ იმებზე არ ვთამაშობ, იმიტომ რომ ვერ ვთამაშობ, მეთქი კი არა, არ ვთამაშობ. თორე იმებზე რო ვითამაშო, კაი ხო, მაგრამ ანუ აქ რო ახლა Ender Dragons მოვკლავ, შეიძლება თავიდან დავიწყო. მიზეზს გეტყვით რატომ, იმიტომ რომ არ მინდა ესე მალე რომ დავამთავრო Minecraft და ასე შემდეგ რო ვქნათ. ამიტომაც თავიდან გადავწყვიტე რომ დავიწყო მერე. თავიდან დავიწყებ Minecraft-ის გადაღებას, რომ დავამთავრებ ამას, მერე დავიწყებ თავიდან. მერე უკვე რაღაც კარტებზე, მაპებზე და ეგეთებზე ვითამაშებ, ნუ რავი რა. Здорово, какашка. კაი. ნაგავი. ნაგავი. კაი. ნაგავი არა, ნაგავი არა. ეყრას აქ მეტი არაფერი არ მაქვს გადასაგდებული. მოიცადეთ. აი ამას გადავაკეთებ. რა, მერე ინვენტარს ტყუილად იჭერდა ეგ. არაფერს მისგან არ ვაკეთებდი და რატო არ შეიძლება რომ გადავავიდო? სადაა ჩვენი ფერმა? ბიბი. ნუ, ხლებ. ეს ერთი. ჰოპა. და what the fuck? გავტეხე და არაფერი არ მომცა რა მაგარია. შე. მოკვდი, რატო წამართვი? შენო, თურმე მოუცია და მე ვარ. ნელი ვარ უკვე. ეი. მოკვდი. აი. გავიდეთ აბა, წავიდე გავიდეთ ინვენტარში, მეხუთე ლეველში. ო, კაი, წვიმა დამთავრდა თუ რა. საჭმელებში რა გვაქვს, აბა? ბათამი გვაქვს. აი, თავისუფალი ადგილია. რამეს ვუზამ, მოიცადეთ. ტყუილა არ მინდა ეს ადგილი დავტოვო. 1 2 3 4 5 6 7 და მორჩა მეტი აღარ გამომიღო. 8 აღარ გამოვა. აქ შევბრაწავ რამეს. კარტოშკა. 17. 17 აქაც 17-ში. ლოგინზე უნდა დავხდე. ვი! თავიდან. ვი! დებილი! ერთი ცალი მაქვს ეს, ეს მეყოფა. ეს მქონია და ამას არ ვიყენებდი. ეს რა რაღაცებს არ გამოვიყენებ. ეს ქუალები ხო არ მაქვს აქ შემთხვევით? კი, მაქვს. ეს დამჭირდება და გადავხაშოთ აი ეს. აჰა, აჰა, მოიცა ეს დამზადდა ლეველები, ლეველი. ხო, ლეველი. რამდენი იყო ეს? ესე ძვალი, ეგერა. და 18 ცალი არ უნდა შო. ფუი, მე ეს როგორ წამეკიდა ე? ვამპირი ვარ! What the fuck? მე ვამპირი ვარ. მე ვამპირი ვარ. მე ვამპირი ვარ. ხუი. აბა რა გვაქვს? რა სუპერ ძალა გვაქვს? ვამპირ ჰანგარ, ვამპირმა გვიკბინა. კაი. ღამ-ღამობით გამოვალთ. ვამპირობა მაგარია, უნდა გიკბინო ფანჯარას. კაი ხომ. აბა ამითი გემშვიდობებით. დაალაიქეთ ეს არხი, დაასუბსკრაიბეთ ჩემი მეგობრების არხი და ასე შემდეგ და დამავიწყდა ჩემი ჯადოსნური სიტყვა ყველას. ბაი ბაი.